მოგესალმებით. ეს თოლია ნიუსია. მე კი მისი წამყვანი ანაბერია ვარ. საგამოფენო დარბაზში გამართა სამხატვრო სასწავლებლის ხის მხატვრულად დამუშავების ფაკულტეტის მოსწავლეთა შემაჯამებელი გამოფენა. გამოფენაზე წარდგენილი იქნა ქართული ხალხური საცხოვრისის ავეჯი და დეკორატიულ გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშები. ძირითადად გამოფენაზე წარმოდგენილია 2017-18-19 სასწავლო წლებში შესრულებული მოსწავლეების ნამუშევრები. სასწავლებელი უკვე რამდენიმე წელია მუშაობს იმ მიმართულებით, რომ აღვადგინოთ ის დგამ ავეჯი, რომელიც ტრადიციული იყო ჩვენი ქართული გლეხის დარბაზისთვის. მე მინდა თითოეულ მოსწავლეს, რომლებაც მიიღეს ამ გამოფენაში მონაწილეობა, გასურვო შემდგომი შემოქმედებითი წარმატებები. ნამუშევარზე ორი სიტყვით ეს მინდა თქვა, რომ ეს არის შედევრი ქართულ ხელოვნებაში. მე გავაკეთე 100. თვითონ ორიგინალი ამისი არის ტიხრული მინანქარი. შევძელეთ ეს, რომ უფრო ხელმისაწვდომი ქალაქში რო გამოშთეს და ხედი ქონდეს, ეს არის გადიდებული. აი ამ ხელა იყო ეს ხატი აქ. გადარახალი. უპირველესად მინდა გითხრათ ყველაზე განსაკუთრებული ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო დღეს ჩვენთვის. სამხატვრო სასწავლებელმა წარმოაჩინა 4 ფაკულტეტის ნამუშევრები, საგამოფენო დარბაზში განსაკუთრებული სტუმრები, დამთვალიერებლები ყავდა. დღევანდელ გამოფენაზე მე წარმოვიდგინე გაბრიელ ბერის ხატი, წმინდა ნიკოლოზის ხატი და ირემ პანო. ეხლა ვიმზადები სადიპლომო ნამუშევრისთვის და ამზადებ ესკიზს.